Սաղամոմշիտը բշատ չեմ ուղամազեմում, իմ դրան տավիղալ է, իմ դրան տավիղալ է, իմ աշից կյարվար տարձմ ունե բուլիրում լապարակ ես թավի մակուս։ Դղայս մեն դա բավշովի սադարվի գավիտ, համդենի ադգիլի մովի արետ, այն ճարխոմ պրինցսևի գավիտ ասուլ է մովի տանետ մերեմ, տորդի մորձետ մերեց ավետիթիս պոնչիտ, ավետիթիք կասարձով է բիրու ապավուշովի սիքվի գավիտ, Մակդոնալդսի շևետիտ, ձալի է մինտտը կատամեղով Մակդոնալդսի մուկ բանգի մագրամ, անու իղոծան մուսիկա չարձուլի, դա պիկաբրով անու հաղաց վերիքն է բոտա ամիտը մարգատավիղ է, շեղջ ամ է իրվելատ կավսինջ է վրեշ թեիստի, մեմ գոնի անու ռուսուլ ու Մակդոնալդսի մագասեցախիան բիկ թեիստիս, դա չույնթան Հեշ թեիստիս է ձախիան, այսի գիրա բիգմակի, դարիս բիգմակի, սաց ծավուլ է բրիվա, պրոստ այի չկույի դան գադավ է, իսհացի գեմրի էլի է, վիսըց կագի սինջիած թումոգծոնդ, դա մինց էրետա, իսիս միտխարիտ, անու վիսըց կագի Այսեք իմ շիա, թու արմ շիա արույցի, իմ դյատ տավիղալ եմ, իկ Մակդոնալդսի այսեքի չի տեպի արիան, մոչվ է ուլի, մոտիան, դա անու խալխիրում ճամ, սխոր չէ պատրաղաց է էպի, դա նակ ենք էպ սիղեմ են դե ճամ, ես մետի ար շեից լեպա, խոտո այս է կատավ ուգտե խործիս նաչ, այրոգորդ լուսիս ուգտեմ խոմետա, մովի դա, այնում մոչվ ուլի արի դա, այմ ասքնարակվի է, հակ են կատա շեջամա, թաստա ուլի եմ, ծանգեմրի էլի, ծանգեմրի էլի, ծանգեմրի էլի, կավա իմի եսքներք, կավ կույլի են եմ տորմով էտ պիցը կավակետև էղար լոպարակով ուկ է, այսետի սակվարելի սախմարիա, իդեյաշի դուշի սամարա, անու ծան սակվարելի է մոսախերխեպել են, պեխի չտեպ այշի գիսը սախվարելադրո Հայ համենչ կոմ ամիք է տխեպա, մոգրետ շավետի զումերխի, ինք զումերի է դա, Սամսունգի էսի աթի պլիուսիս պասի վիկի տխեղ մերթում, գիր սորիաթաս էկուսասլար ամդե, դուստո այդ մախսոս կանվոտ է բիցալ կեղեց էրա, իսացալ կեղեց էրա, որաս հաղացալարի սաղտերի, թու արձրիանց կաղակետև, թու արձրիանի անու ասրաղացալարի գամոդիս, թու էշ, գիտե աշույդ զպիքրով, աշույդի արվությունով նախամագիս մոնացեմ էբի, վիսած կաղաքութ աշույդի, դա միտարետ Հուավեի է ոզտահատի ախալի այիքոնիս դա ամ Սամսունգ էս աթի պլիուսիս կատաղեպուլի վիտեղպից ինենք ամերիթան սելսիս կամերիթ այի պրոստա շետարեպ առարիք, իմ դենատ լամաս վիտեղսի հեպս ես անդվիթոնիս հուավեի Հաղացն է դած իտլեպս, կատրսած իտլեպս արմոմ մեծ ոնա, այպոնի իղեպս, այպոնս այպոնս արմոմ տոնսիտ այպոնից ռով, այդ չէ մի այպոնից ռով, էրթի պունկցիակ, անու էրթի կատաղեպակ դա իղեպս դա, այպոնս Սամսունգ
ანუ ეს ძალიან მაგარი, არ ვიცი, შეიძლება ახალ iPhone-ებსაც აქვს ესე, მაგრამ ჩემი არის 6S, ეს იმას არ აქვს. და ეხლა იმ iPhone-თან, ანუ X რაღაც ქვია. სულ ახალი იყო მოგეთ. მაგით გადაღებული ვიდეო რო ნახე, მაგასაც, ანუ აი ძალიან, იცით როგორ იღებს, აი ძალიან რაღაცნაირ ფერებში, ჩვეულებრივ ფერებში და Samsung იღებს მკვეთრ ფერებში და ეს სიმკვეთრე მომწონს. აი თუ დაკვირებით ყოველთვის რაღაც იმით მაგ გადაღებული ფილტრით, იმიტომ რომ მომწონს და რა ვქნა. მაინც შეარამეს მოვიტან და მოვალ. მოვიტანენ ჩემი გაკეთებული პიცა, პატრონაჭერი. ნახეთ. ესე იწეოდა, ისეთი უნდოდა. ამ ჩამოიწიოს ქვემოთა. გაცილდა უკვე. ნახევარი გავაკეთე. ძახვის გარეშე ნახევარი, ანუ ეს. ანუ ყველი და პომიდორი აქვს მარგარიტას სტილში. ნახეთ როგორი დაბრაწულია. ნახევარი გავაკეთე იმითი. ძახვით, იმიტომ რომ ანდრიას ძახვით უყარს თორნიკეს არა. ნახედი. ლუზი ყოველთვის მოდის, რომ წამ, არ ვიცი როგორი იყო. ხას ნახე თქვენი კომენტარები. ჯერ კიდევ აქამდე უკვე გამეა და კომენტარებში სულ ახალ-ახალი კომენტარები მხვდება. რომელთაც მიგოცავთ. ეს ისე მითქობს გულს, ისე მახარებს, ისე მომბედნიერებს. არ ვიცი. სასწაულია. ატრე ამ ნაწილებს არ ვჭამდი. ჩემი დიეტების პერიოდებში ისევე როგორც ცხინკალში ცომს ვტოვებდი ბევრს და თითქმის მარაზმამდე დადიოდა, იმიტომ რომ მთელი ქემო რაღაცნაირად იკარგებოდა. უცით ახალი ფილმის ყურება მინდა. ის რომ არის ჰაიაო მიაძაკის ანიმეა გოგონა, რომლის მშობლებიც ღორებად იქცნენ. აღარ მახსოვს რა ქვია. ქარსანაირად მოვიდა და კავშირებული. საერთოდ
აიო მე ძალიან კაი რეჟისორია. ძალიან მაგარი ანიმები აქვს გადაღებული. ვისაც გაქვს ნანახი მის შემოქმედება. დამიწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა. მოგცემე ჩიჩიანს. ასევე დღეს ვიყიდე ნახეთ ასტორიას სენდვიჩის სოუსი. ძალიან მაინტერესებდა როგორია. ჩვეულებრივი მაიონეზის თითქოს რაღაც ის აქვს. თითქოს მწვანილებივით აქვს. და ანუ რაღაცნაირი ისეთია. უცის როგორი გემოაქვს. თითქოს სენდვიჩი შეჭამე. ლორიანი. უნდა თან ცოტა ძმრის გემოც დაკრას. ბუტერბროტებისთვის და ზაკუსკებისთვისო აწარია. ნახვთ ამ დღეებში ამით რამე გავაკეთოთ და ვიმუკბანგოთ. კიდე ამ დღეებში მინდა რომ აუცილებლად გავაკეთო. ბი ფრეშ ტეისტის მუკბანგი. ეს ყოფილა საოცრება. ფრეშ ტეისტის მენიუ ვიყიდე აპლიკაციით. 25% ფასდაკლებით მოყვა ჩიზბურგერი. უი! მაგაზე უნდა მოგიყვეთ. გახსოვთ ფრირო ვიყიდე და დამაკლეს. ანუ აი, ხო ვამბობ, მე მჯერა რომ ამ ქვეყნად ბალანსი ყოველთვის აღდგება. ესე იგი, დღეს როგორ იყო? ყველას გქონდა ჩვენი სენდვიჩები და მე რომ ვიყიდე ეს მენიუ, ამას მოყვებოდა ჩიზბურგერი. გაგორდა. ლუსანდრა. მოყვებოდა ჩიზბურგერი და ესე იგი, ეს ჩიზბურგერი ისარჩებოდა, ანუ იმ მომენტში არავის არ უნდოდა. ეს ჩიზბურგერი. და ამიტომ ვუთხარი რომ ჩამიდეთ მეთქი წასაღებად მხოლოდ ჩიზბურგერი. დანარჩენ ჩვეულებრივად დამილაგეთ მეთქი. და მაკდონალდსის წარმომადგენელმა იტყობა ერთმა ჩადო ეს და მეორეს ალბათ ეგონა კოკა-კოლა იყო, ან არ ვიცი რა ეგონა, მეორემ კიდე დამიდო იმაზე, რა ქვია ეს. პოდნოსა. და ანუ გამიკვირდა მეთქი რანაირად ხარ თქო, ანუ აქ ხომ დავს თქო ჩიზბურგერი ვიფიქრე რომ მომიტანეს, ანუ იდო ჩიზბურგერი იმაში ქაღალდში და აქაც იდო ანუ პოდნოსზე და გამიკვირდა, ანუ მეთქი რანაირად, ალბათ კიდე მოყვებოდა მეთქი სხვა რომელიმე მენიუს, რომელიც მაგალითად ბავშვმა აიღო. ხო, და ნუ არაფერი, ასე ჩავდე ეს მეორეც და წამოვედით. მე რო წამოვედით, იმას ვქენი, რა ქვია, ეს ჩეკი მქონდა. ჩეკი წამოვიღე და ნახე. არცერთს არ მოყვებოდა სხვას, მარტო ამას მოყვებოდა ჩიზბურგერი. ანუ ერთმა ჩამიდო პარკში წამოსაღებში და მეორემ კიდე უბრალოდ ზად პოდნოსზე. და ანუ გამოვიდა ერთი ჩიზბურგერი ისე მომცეს. ანუ იმ წამს ვერ რომ მიუმხდარიყავი, მაინც არ დაუბრუნებდი. საერთოდ ვუბრუნებ ხოლმე ყოველთვის. ხურდასაც, ყველაფერს, ანუ ყოველთვის უბრუნებ ხოლმე. იმიტომ რომ არ მიყვარს ცოტა ადამიანი წვალობს და მე რატომ უნდა გადმომაყოლოს. მაგრამ იქ ისე იყო, რომ თითქოს გათანაბრდა ეს ყველაფერი თავისით. აი ამ შემთხვევაში არ დაუბრუნებდი. ასეთია ჩემი პოზიცია, ვისაც უნდა გამამტყუნოს.
გარს ვიყიდე. მირინდას მიქსი. მარწყვი და ლიჩი. ლიჩი არის არის. და მარწყვი. საკმაოდ გემრიელია. თორნიკეს არ მოეწონა, კევის გემოაქო. მაგრამ მე მომეწონა. მე საერთოდ მარწყვის რაღაცები მიყვარს ძალიან. ასეთი დღე იყო, ბედნიერი, გრძელი. ვფიქრობდი, რას ვაკეთებდი მე ამ დღეს სხვადასხვა ნაწილში. რას ვაკეთებდი თქო მე და თორნიკე ამ დროს? 11 წლის წინ. ხო და რას ვაკეთებდით? სამშობიაროში ვიყავით და ერთის უნდა მქონდა სახლში წავსულიყავ, იმიტომ ვერ ვიტანეს კლინიკის გარემოს. და სხვა თუ შეიძლება ორ დღეში წავით, 4 დღეში ეწერებიან და ორ დღეში წავედით. გითხრესო თუ ჭიპლარი მოძრობა გაგწერსო და რა ვიცი, შეისმინა ჩემი სურვილი და მართლა მოძრა ორ დღეში და წამოვიდი სახლში. ხო. და ანუ არ ტიროდა. ხო პატარა დაიბადა, 40 კვირაზე იბადებიან ბავშვები და თორნიკე დაიბადა 35 კვირაზე. ვაფშე არ ტიროდა. ანუ რა დაიბადა არც მაშინ არ ტიროდა. მე უყიროდი, რა თქმა უნდა, ისეთ ვარტის და იგენა იქ მიიღე მის მოგეშნი, მოგეშნი კარგად არის, ბოლ პატარა იყო. და მერეც ვამბობ პირველი ოჯახ, მე თორა ჭკვინ ბავშვი, რა ჭკვინ ბავშვი, ეს არის თარტის. ორ თვეში წამოიზარდა და დაიწყა. ხო და ანუ აი რა ვამბობენ ხოლმე ზღაპრებში, ის თუ ერთი დღით იზრდებოდაო, ეს ერთ წეში ერთი კვირით იზრდებოდაო, ძალიან სწრაფად იმატებდა და იზრდებოდა. ანუ აი ნაზღაურა ის დანაკლისი რაც ქონდა. პატარა დაიბადა და ორ თვეში უკვე ის ზომა ქონდა, რაც 40 კვირაზე დაბადებულ ბავშვებს ქონდათ. ხო. აი ეს. ნახეთ. დღეს ვიყიდე ეს. ხისა. ანუ ვიყიდე ხის დაფა საჭრელი. თუმცა თახმს ხლის ფორმა. ძალიან საყვარელია გაჩვენებთ მე. ხო, ახლა მოძრაობა აღარ შემიძლია. მოძრავი დავეცე და ანიმეს უყურო. ხალ გაჩვენებთ იმას. ამაულჩა შევჭამ და всё, პირდაპირ საწოლში მივდივარ. მიმაგ ტელეფონი თქვენ გეკონტაქტებით და ვუყურებ. თუ ვინმე მიწის. რამე кай ფილმი. кай ანიმე. ან რამე მირჩიეთ. ალუ ჩამოყაცა, ახლა მალე მოილევა. აი ჩემოძირფასებო, ასეთი იყო ჩვენ დღევანდელი დღე. ძალიან მიყვარხართ, ძალიან მიხარიხართ. მალე 6700 იქნებით. მალე 7000 იქნებით და ჭკვაზე ავიქნებით. ვერ წარმოიდგენთ როგორ ველოდი. ძალიან მიყვარხართ და მიხარიხართ. დათრობით.